ეხა ეს ფენა კეთდება, პირველი ფენა დრენაჟისთვის, ასე ვთქვათ, რო ჩაიწუროს შენ ხო ამას დანამავ, რო არ მოხდეს, რომ ესე იგი დრენაჟისთვის ანასხლავი, ფიჩხი, აი ესეთი ცოტა უფრო პირველი ფენა ეს არის. შემდეგ არის მიწას ვაკრით, აუცილებლად მიწა. მერე მწვანე მასა, აი მოთიბული ბალახი, რომელიც ზედმეტი ან მოსავალი რო აიღე და დაგრჩა დაუშვათ, ის არის. შემდეგ მოდის ნაკელი, აი ეს ნაკელი და ამას რამდენიმე ფენად იმეორებ. ჩვენ რო ეს გავაკეთეთ, ამ რო გააკეთა, დაახლოებით აი ესე ამ სიმაღლეზე იყო. ეხა ეს შიგნით ხდება პროცესი ამის გადაწვა, ისპობა ყველაფერი რაც პრობლემურია სწორია ზაზა იმ ნაკელში. ნაკელი რო შეგვაქვს, ჩვენ შეგვაქვს სარეველას თესლი ასევე ნიადაგში, ჩვენ შეგვაქვს ვაბიძურებთ ნიადაგს, ასე ვთქვათ, მავნებლების კვერცხების შემოყვება, ხო? აი ეს ყველაფერი აქ მოხსნილია, იმიტომ რომ შუაგულში ხურდება სარეველას თესლია თუ რომელიმე პათოგენი, ყველა ასე ვთქვათ, ამისგან თავისუფალია ეს კომპოსტი.